გამარჯობა, ეს არის გადაცემა კვირის აქცენტი. მე კი მისი წამყვანი თაკო ფეიქრიშვილი ვარ. დღევანდელ გადაცემაში ჩვენ ვისაუბრებთ პროექტის შესახებ, რომლის სახელწოდებაც არის დაგეგმე მუნიციპალიტეტის ბიუჯეტი. ეს არის პროექტი, რომელიც ითვალისწინებს ადგილობრივების ჩართვას ბიუჯეტის დაგეგმვის პროცესში. ეს არის საკუთარი ინიციატივების თვითმმართველობამდე მიტანისთვის ძალიან კარგი პროექტია და დღევანდელი გადაცემა შეპეს CBI-ის ფინანსური მხარდაჭერით გადის ეთერში. პროექტზე სასაუბროდ კი დღეს ჩვენ სტუდიაში იმყოფება ახალციხის მუნიციპალიტეტის ეს მერის მოადგილე ბატონი გურამ მელიქიძე. დიდი მადლობა მოგზაურობისთვის, მოგესალმებით ბატონო. მოგესალმებით, დიდი მადლობა მოწვევისთვის და დიდი მადლობა იმისათვის, რომ ჩვენ დღეს გვექნება საშუალება კიდევ ერთხელ გავაცნოთ ჩვენს მოსახლეობას რა არის იდეა, რასთან არის დაკავშირებული და რატო ახორციელებს ამას მუნიციპალიტეტი. დავიწყოთ მოკლედ საუბარი, რა არის CIS პროექტი, რა ითვალისწინებს მიზნად და როგორ უნდა დაგეგმოს მოქალაქემ, როგორ უნდა ჩაერთოს ბიუჯეტის დაგეგმვის პროცესში. პირველ რიგში მე მინდა ხაზი გაუსვა, რომ დემოკრატიული მართველობა სხვა არაფერი არ არის, თუ არა გადაწყვეტილების მიღების პროცესში მოქალაქეთა მაღალი ჩართულობა. აი ეს არის ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი და ეს არის ჩვენი გამოწვევა, ჩვენი მთავრობის, ჩვენი სახელმწიფოს, ჩვენი მუნიციპალიტეტის, რა თქმა უნდა, პირველ რიგში, რომ რაც შეიძლება ბევრ მეტმა ადამიანმა მიიღოს გადაწყვეტილების მიღების პროცესში მონაწილეობა. სხვადასხვა მიმართულებით არის ამის შეხვედრები, თქვათ იგივე ადგილზე გასვლები, მათი მონაწილეობა, მათი მიერ განცხადებების დაწერა, თხოვნა კოლექტიური და უამრავი სხვადასხვა ფორმა არსებობს, რომლის მიხედვითაც მოსახლეობას თავის აზრს აფიქსირებს. ჩვენ ეს დამატებით ჩარშან დავიწყეთ ეს პროექტი, რომელიც მოგვეხმარა აგრეთვე USAID-ის პროექტის ფარგლებში, რომელიც სწორედ დაგეგმაშენი ბიუჯეტის მიმართულებაში ეს კოდემო ჩართულობა მოქალაქეთა ჩართულობასთან დაკავშირებით მათი პროექტი იყო, სწორედ ამას ითვალისწინებდა, რომ გაეზარდათ და ხელი შეეწყოთ ჩვენს, შეიძლება ითქვას, ჩვენი მონდომებაც და ჩვენი წვლილიც იმისათვის, რომ რაც შეიძლება მეტ ადამიანმა მიიღოს ჩვენი ბენეფიციარმა გადაწყვეტილების მიღების პროცესში. და ასეთი მოდელი არსებობდა ჩაშანდამდე კიდევ, ეს არის ესტონეთში ასეთი მოდელი არსებობს, რომელსაც ახორციელებდნენ ისინი. მე თვითონ გახდეთ ერთ-ერთ შეხვედრის დროს და ნახე იქ ერთ მუნიციპალიტეტში, ჩვენს ხელა მუნიციპალიტეტი იყო ასეთი კარგად მუშაობდა, ეს ელვა ერქვა მუნიციპალიტეტს და არც მავიწყდება და სწორედ იქ გამაცნეს აი ამ ტიპის, რომ როგორ ღებულობენ ადამიანები მონაწილეობას, სხვადასხვა ფორმები იყო და ერთ-ერთი ფორმა იყო ასეთი, რომელსაც იდეები შემოდიოდა, ეს იდეები ამით მოხდებოდა, ამ იდეების შემდეგში უკვე რაფინირება, გაფილტრა და მე გამარჯვებული იდეის უკვე მუნიციპალიტეტ ბიუჯეტში გათვალისწინება. ძალიან მომეწონა თვითონ არსი, შინა არსიც და სწორედ ვიფიქრე, რომ ეს შეესაბამებოდა ამ ტიპის იცით ჩვენ, რომ ჩვენს მოსახლეობას განსაკუთრებით ყველა ადამიანს აინტერესებს, როგორ ხდება ბიუჯეტის შედგენა, მისი განაწილება, შემდეგში მისი ხარჯვა. ნეიტრალურები არიან ხოლმე ჩართვის პროცესში. მაგრამ არ აქტიურობენ. ხო, აი ამიტომ ვფიქრე, რომ აი სწორედ ეს იყო, რაც ჩვენ მოსახლეობას კიდევ უფრო მეტად გააქტიურებდა, იმიტომ რომ სწორედ მათ თანხებთან, მათ იდეებთან არის ეს დაკავშირებული და ამიტომ როდესაც უკვე ჩვენ აი ამ ისტორიულ მხარესაც, შემდეგ USAID-საც ვთხოვეთ, რომ სწორედ ამ ეს ფორმა დაგვენერგა ჩვენთან. მათ ჰქონდათ ესეთი ელექტრონული წარმოება, ვოლისი არის, ელექტრონული პროგრამა არის ვოლისი, რომელიც აბსოლუტურად ელექტრულად არის ყველა ეტაპი გადაწყვეტილი, აქ ჩართულობა არის ყველაზე ნაკლები, რაც უფრო ობიექტურობის კიდევ უფრო მაღალ სტანდარტს გვთავაზობდა. და აი ეს ელექტრონული პროგრამის, ეგრეთ წოდებული ვოლისის გადმოტანა იყო ჩვენთვის მნიშვნელოვანი ფაქტორი და სწორედ შარშან დავიწყეთ და გავაკეთეთ პირველიც და ეს იყო, შეიძლება ითქვას, ერთ-ერთი პირველები ვიყავით ყველა მუნიციპალიტეტებს შორის საქართველოში, რომელიც ამ ტიპის დაგეგმარებაზე ბიუჯეტისა წავიდა. თავდაპირველად იქ რაც იყო თანხა 50000 ლარი გავითვალისწინეთ და წესში უფრო ნაკლები. ნაკლები იყო, მე იქ რაც ნახე, თქვათ რომ იყო 10000 ევროს ფარგლებში ჰქონდათ მათ გამოყოფილი და საკმაოდ სოლიდური ბიუჯეტი ჰქონდათ, არ იყო ეს პატარა, თვითონ მუნიციპალიტეტი იყო პატარა, მაგრამ ბიუჯეტი პატარა არ ჰქონდათ.
შესაბამისად ვიფიქრა რომ აი ამ ტიპის პირველი წახალისებისთვის მინიმალური თანხა გამოგვეყვათ ეს, მაგრამ შემდეგში როდესაც უკვე დავიწყეთ და გარკვეული იდეები გამოჩნდა, უკვე მივხვდით რომ ეს 10000 ლარი ძალიან ცოტა იქნებოდა რაღაც გარკვეული გადაწყვეტილების მიღებისათვის და შეცვალა 50000. ეს აზრი რომ ცოტა იქნებოდა, იმიტომ რომ ადგილობრივებს ჰქონდათ იდეები, რომლის განხორციელებისას შეიძლება და როდესაც შემოდიოდა ეს იდეები და ეს არის საჯარო და ყველა შეუძლია დღესაც აგერ თქვენს ყველა ადამიანს შეუძლია შევიდეს და ნახოს და წაიკითხოს ეს იდეა და ამიდებს რომ შევხედეთ რა იდეებით შემოდიოდა ძირითადად ეს 10000 ლარი ძალიან ცოტა იყო რომ ამ იდეას რომელიმე იდეისთვის რაღაცა მნიშვნელოვანი წვლილი შეეტანა თქვათ როგორც ქალაქის ისე მუნიციპალიტეტის განვითარებაში და ამიტომ გავზარდეთ ეს 50000 ლარამდე და თვლით რომ ძალიან სწორედ მოიქცეთ და შესაძლებელი ეს არ არის ზღვარი ეს არის სა არსებითი თანხა, მაგრამ ეს არ შეუშლის ხელს თუ ისეთი იდეა იქნება, რომელიც ამიდას საერთო მხარდაჭერა იქნება და გამოიმარჯვებს, თუ შევიცდებით რომ კიდე უფრო მეტი თანხები გამოვყოთ და მეტი აქტიურობის შემთხვევაში, მოსახლეობის მეტი იდეების მოწოდების შემთხვევაში, ნებელ კიდე უფრო საკმაოდ სოლიდური თანხები დავხარჯოთ ამ მიმართულებით, იმიტომ რომ ჩვენ გვინდა ჩვენი მიზანი რა არის? ჩვენ ვართ ვაწვით მოსახლეობა სერვისებს, ხო და ჩვენ გვინდა ის საკუთარად ისეთი სერვისები მივაწოდოთ, რომელიც მათ მოთხოვნებს, მათ შეიძლება ითქვას დააკმაყოფილებს. აქედან გამომდინარე მათი სურვილები, მათი ფორმა, იმისი თუ ეს იდეა მათთვის მოსახლეობის დიდი ნაწილისთვის მისაღები იქნება და ხარს დაუჭირ, რატომაც არაბარა მუნიციპალიტეტმა სხვა რა უნდა გააკეთოს, რომ სწორედ მათ მიერ მოთხოვნილ და გაზიარებულ იდეაზე ჩვენ განვახორციელოთ შემდეგი ეტაპები. კი ბატონო, მოდი კონკრეტულად ვისაუბროთ, ვინც არის ის თქვა ამ პროექტის შესახებ, თუ არის ვინმე რომ არის ჩვენს მუნიციპალიტეტში, ვისაუბროთ კონკრეტული ვადების და ეტაპების შესახებ. გამოაცხადა მუნიციპალიტეტმა, ანუ გავრცელდა ინფორმაცია, რომ არის პროექტი დაგეგმეს მუნიციპალიტეტის ბიუჯეტი და შეგიძლია რომ აი აქ წარადგინო შენი იდეა, რა შეიძლება შეცვალო მუნიციპალიტეტში. რა ხდება ამის შემდეგ? სანამ აი ამ კონკრეტიკაზე გადავიდოთ, მე მეერთი დამატებით თქვა რომ ეს შარშანოდესაც ჩვენ ეს დავიწყეთ, საიდის პროექტი იყო და ამ პროექტის პარალელში ერთული პარტნიორები ვიყავით, როდესაც ჩვენ დავიწყეთ ამ პროექტის განხორციელება. წელს მიმდინარე წელს ეს ჩვენ დამოუკიდებლად დავიწყეთ უკვე, გავითვალისწინეთ ამ პროექტის მდგრადობის ხასიათი და ნენად აზარტული და ნენად კარგი იყო ეს შანსი, მაგრამ წელს კიდე უფრო მეტი და მეტი იქნება ამ მიმართულებით მუშაობა. ჩვენ რა გაამართლა? აი გაამართლა, აქედან გამომდინარე და ჩვენ პარტნიორმა USAID-მა იგივე DJI-მ და მოგვეხმარნენ ჩვენ რეკლამირებაში, დაგვიბეჭდეს მათ სპეციალური ბლოკლეტები, სადაც უკვე ასახული არის აგერ ჩართვითონ მონაწილეობითი ბიუჯეტის ახალციხე ბიუჯეტირება ახალციხის მუნიციპალიტეტში, სადაც დაწურილებით არის მოცემული უკვე კონკრეტულად თუ როგორ უნდა მოიქცეს ადამიანი, ვისაც იდეა გაუჩნდა, რომ ამ თავის იდეამ რაღაც გარკვეულ წილად გაუმჯობესოს მოქალაქეების პოზიცია, ქალაქის იერსახე და ასე შემდეგ. აქ არის ძირითადად ეს, რა თქმა უნდა, ჩვენს საიტზე არის ეს ცალკე დევს, რომის მიხედვით, ლინკის მიხედვით შეგვიძლია უკვე გადავიდეთ და სწორედ აი სულ შეიძლება ითქვას დაწვრილებით არის აღწერილი როგორ უნდა მოიქცეთ. აქ ერთადერთი ეს არის რომ ჩვენ ეს უკვე მიმდინარე წლის 22 აპრილიდან უკვე ეს ღია იყო ეს პროექტი და უკვე შეეძლოთ მოქალაქეებს დაეწყოთ უკვე თავიანთი იდეების წარმოდგენა. შემდეგში ჩვენ კიდევ რამოდენიმე PR კომპანია ვაწარმოებთ, შეხვედრები გავმართებთ მოსახლეობასთან როგორც ქალაქში ისე თემში და გავახანგძლივეთ, სადღაც 21 ივლისამდე არის იდეების მიღება. ან ჯერ არ დასრულებულა და ჯერ გვაქვს საშუალება და მე ვიცი რომ ძალიან ბევრი იდეა მომზადებული, როგორც საკმაოდ ბევრი უკვე რეგისტრაციის პროცესები აქვს. მე ვიცი რომ შარშანდაზე შედარებით ბევრი იქნება, მე როგორც ჯერჯერობით კი არის მცირე რეგისტრაცია გაკეთებული, მაგრამ როგორც ამბობენ, საკმაოდ მნიშვნელოვანი და ბევრი იქნება, იმიტომ რომ ძალიან ინტენსიურად მუშაობს და განსაკუთრებით ახალგაზრდებს დაინტერესებს და ალბათ ჩვენ მერე შეიძლება კიდევ ერთი გადაცემა რომ მიუძღოთ უკვე, როდესაც დასრულდება ეს პროცესები, თუ რომელი იდეა საიტკენ მივარდა, რა გამარჯვება მოყვა და რა გამოხმაურებები მოყვა, იმიტომ რომ 21 ივლისამდე ექნება ეს იდეის დარეგისტრირების უფლება. 21-დან 1 აგვისტომდე მოხდება
ეგრეთ წოდებულ გადარჩევა, რაც გულისხმობს გადარჩევა, კრიტერიუმები გაქვს, კრიტერიუმები არის ეს, რომ არის თქვა თანხა, აქედან გამომდინარე ეს იდეა, რამდენად ზოგი იდეა შეიძლება იყოს, რომელიც უკვე მიმდინარე მუნიციპალიტეტის ბიუჯეტში და უკვე ინფრასტრუქტურულ პროექტებშია გაწერილი, ან კულტურულ საქმიანობაშია გაწერილი, აქედან გამომდინარე, რომელიც უკვე ჯერ არ დაწყებულა, უნდა დაიწყოს და განხორციელდეს, ან 2020 წლის გეგმაში დევს, აი ეს საკითხები, პროექტები. Цалке амат მიეწერებათ ყოველას ინდივიდუალური პასუხები თუ რატო ეთქვათ ანუ არი ან რატომ ვერ გადავიდა მეორე ეტაპზე? Ანუ საჭიროა ცოტა მუნიციპალიტეტის საქმეებსაც ვიცნობდეთ, ასაკეთებს მუნიციპალიტეტი რო არ დაიწყოს ჩვენი იდეა. Კი, და აქედან გამომდინარე ძალიან ზოგი ბევრი ისეთი იდეა იქნება, რომელსაც საკმაოდ შეიძლება დიდ კაპიტალ დაბანდებებთან იყოს ზოგიერთი იდეა და ამასაც თავისი ეს იდეა შეიძლება უკვე სხვა კუთხით იქნეს განხილული მუნიციპალიტეტის შემდეგ სტრატეგიული გეგმის განვითარებაში იქნეს ეს იდეა ჩადებული და აი ამ გადარჩევის შემდეგ უკვე რაც დარჩება ეს პროექტები 1 აგვისტოდან მათ დაეწყებათ უკვე ხმის მიცემის პროცედურა, რომელიც გაგრძელდება 15 ოქტომბრამდე. 15 ოქტომბრამდე რომ უკვე ანუ შემთხვევაში 15 ოქტომბერსაც უკვე პირველ ადგილზე გასული, რომელიც ყველაზე მეტ ხმას დააგროვებს, ეს ყველაფერი რა თქმა უნდა ელექტრონულად და მხოლოდ მუნიციპალიტეტში რეგისტრირებულ მაცხოვრებლებს შეუძლიათ, შეუძლიათ სხვა ყველა საქართველოს მასშტაბით შევიდეს და გახსნას ესეც ხმაც მისცეს, მაგრამ ის გამოირიცხება, არაისახება ეს ხმის მიცემა, ეს ხმის მიცემა ეგრეთ მხოლოდ მუნიციპალიტეტში რეგისტრირებულ და მაცხოვრებელ ადამიანებს. პროექტის ნახვა შეუძლია ნებისმიერს. იდეის ნახვა ნებისმიერს და თავისი დადებითი ემოცია შეუძლია გამოხატოს დაჭერს, მაგრამ უბრალოდ იქ არაისახება, ესეც თავისი საინტერესო მაგრამ საერთო შემოსვლები მე იქ ჩანს, რომ რამდენი ადამიანი შემოვიდა და საბოლოო ჯამში რამდენი ადამიანმა მისცა ხმა და აქედან გამომდინარე უკვე 15 ოქტომბრის შემდეგ უკვე გამარჯვებული იდეა უკვე სანამ ბიუჯეტი შევა უკვე საკრებულოში გასამტკიცებლად უკვე მათ უკვე ასახული იქნება ეს 2020 წლის ბიუჯეტში ეს თანხა ინფრასტრუქტურა იქნება ეს და ინფრასტრუქტურის ჩაშლაში რომელი იქნება ეს კულტურა იქნება, სუნები იქნება, გზები იქნება თუ სხვა. მაგრამ გურამ საინტერესოა როგორ ირჩევა აი ეს ხმები, ვინ არის თქვა ახალციხის მუნიციპალიტეტიდან, ვინ თქვა ადიგენის ასპინძის და ასე შემდეგ ან თბილისიდან. ერთ-ერთი განცხადება ნახე, სადაც დაწერილი იყო, რომ გთხოვთ მისცეთ ხმა ახალციხის მუნიციპალიტეტის მაცხოვრებლებმა და საჭიროა პირადი ნომერი ხმის მიცემისთვის თუ არ არის ეს ნომერი საჭირო. პირადი ნომერი ახლა საერთოდ ეს პროგრამა ელექტრონულად მუშაობდა, თქვათ იგივე სტუდენტი მუშაობდა ID ბარათებზე. აჰა. რახან ჩვენთან ჯერ ID ბარათი ყველას არ აქვს და რომ ჩვენ აქ თქვათ გარკვეული ადამიანებისთვის არ შეგვეშალა ხელი და მათი მონაწილეობა არ შეგვეზღუდა. ამიტომ იქ ჩვენ უკვე საარჩევნო ძების მიხედვით ხდება ამის გარჩევა, ვინ არის უკვე რეგისტრირებული ყველაზე უცდად მათავეს და ტელეფონის ნომრებსთან მიმართება ტელეფონის ნომრებს უთითებთ, რომ იმიტომ რომ ID ბარათებით ძალიან შეზღუდული რაოდენობას ექნებოდა ამის წარმოდგენა და შემდეგ უკვე ხმის მიცემა, თორე იდეაში, როდესაც უკვე საბოლოოდ ეს ID ბარათების საკითხი საბოლოოდ უკვე მთლიანობაში იქნება შეცვლილი, უკვე სწორედ ID ბარათების მიხედვით ხდება ამ ეს პროგრამა გვაძლევს ჩვენ საშუალებას და იქ ID ბარათს უკვე ყველანაირად გამორიცხული ხა თავი ეხა ცოტა უფრო მეტს წვალობთ, ორჯერ ორმაგი წვალება გვიწევს, იმიტომ რომ ახან ID ბარათებს არ ვიყენებთ ამ შემთხვევაში. კი ბატონო. როდესაც საუბრობთ იდეების შესახებ და ვამბობთ რომ აი ღია ეს პლატფორმა, თქვენ შეგიძლიათ შეხვიდეთ და თქვენი იდეა დაარეგისტრიროთ. რას ნიშნავს, რას გულისხმობთ იდეაში? თუ ვიცით რომ 50000 ლარის ფარგლებში უნდა გქონდეს ხომ რაღაც ბიუჯეტი უნდა გქონდეს გაწერილი. იდეა ნიშნავს იმას, რომ აი კარგი იქნება გავაკეთოთ ახალციხის მუნიციპალიტეტში რაღაც, თქვათ ინფრასტრუქტურული პროექტი, თუ ნიშნავს, რომ ბიუჯეტი უკვე გაწერილი ქონდეს, რას მოხმარდება და როგორ? ანუ რა არის იდეა, რას მოიცავს? აი პირდაპირი მნიშვნელობით მოიცავს იდეას. რომ აი მივდივარ მე რაღაც თქვათ ამ პარკში ან ჯაზი ან ტროტუარზე ან ბოში და რაღაც დავინახე რომ იქ რაღაცა შეიძლება ლამაზად ან ეს კვერი მოეწოს ან რაღაცა ისეთი სკამები დაიდგას ან რაღაცა გადასასვლელი არის სწორედ გასაკეთებელი და გამიჩნდა იდეა რომ აი მივაწოდო
აქედან გამომდინარე რომ აი ეს გაკეთდა მე არ ვიცი ეს ზუსტად რა თანხათახა მეახლოებით ადამიანებმა იციან მაინც შედარებით ეს რომ რა თანხებთან იქნება დაკავშირი მაგრამ ამას არ აქვს მშრომელი წანაც აღნიშნე რომ იმ შემთხვევაში თუ ეს საკმაოდ დიდ კაპიტალ დაბანდებთან იქნება ეს შეიძლება სხვა კუთხით მიეცეს მას უკვე მოქმედება სხვანაირად ჩარდება თქვა იქ მე მუნიციპალიტეტის ადგილობრივი ბიუჯეტში ან ცენტრალური ბიუჯეტიდან და ასე შემდეგ სხვადასხვა ფონდებიდან და წყაროებიდან გამოვიყენოთ ეს იდეა თუ კარგად იქნება და ვაქცევთ ამ იდეას უკვე პროექტს. ამიტომ აქ არ უზღუდავთ ჩვენ რომ მაინც და მაინც მთავარია იდეა შეესაბამებოდეს და აი იქიდან გამომდინარე რომ შემდეგში უკვე მოსახლეობა ხარი დაუჭიროს ამ იდეას. იმიტომ იქ ბიუჯეტი ეს ამდენი მას ხელფასში ამდენი მასში ამდენი მასალაში ამის გათვლა მას არ ჭირდება. მთავარია იდეა იყოს კარგი და მოსახლეობის ნაწილისთვის ესეც მისაღები იყოს, რომ წაიკითხოს, აი რა კარგად მოუფიქრები ამ ადამიანს, მოდი ეს გავაკეთოთ, ხო? იყო შარშანი იყო რაღაც ქუჩები და უბნები, რაღაცა გარკვეულწილად სწორედ ეჯიბრებოდა, ვის იდეა უკეთესი იქნებოდა, რომ რომლის მიხედვითაც მოხდებოდა თქვა შემდეგში უკვე ხმის მიცევის პროცედურები. კი ბატონო, ამ ეტაპზე თქვენს მუნიციპალიტეტის გვერდზე რეგისტრაცია გაკეთებული, განაცხადი იდეები გაკეთებული, 14 განაცხადი ვნახე, ასეთი. აი, რაზე მოდის ძირითადად, რა საკითხებზე მოდის ეს განაცხადები? მე ვიცი შარშანდელი გამარჯვებული რეკრეაციული ზონის გამწვანებას ახლებს და გააკეთეს პროექტი. ახლა რა არის თქვა აქტუალური, რაზე აკეთებენ ახცენტს ადგილობრივები? ჯერჯერობით რომ მომცა დაწვლილებით ყველა იდეისთვის არ გადამიხედავს, მაგრამ ძირითადში მაინც ინფრასტრუქტურასთან მიმართებაში არის და ახალგაზრდული რაცებს გამოიკვეთა. და მე იმედი მაქვს რომ შარშან თუ შევადარებ, შარშან იყო სულ 78 იდეა იყო და აქედან თითქმის 70-80% იყო ინფრასტრუქტურა. იყო ახალგაზრდული, იყო კულტურული, იყო სპორტული და რაც ძალიან გამეხადა, იმიტომ რომ ეს პროცენტული მაჩვენებლებიც უკვე შემდეგში უკვე პრეზენტაციას გავაკეთე და იქ მქონდა გამოხატული სულ რამდენი იყო და როგორ გადანაწილდა აი ეს და შემდეგში უკვე ხმებიც როგორ გადანაწილდა იმის მიხედვით. აქედან გამომდინარე ჯერ ადრევია, მაგრამ როგორც წესი ეს მოსახლეობა ძირითადად მაინც მიუხედავად იმისა, რომ ძალიან ბევრს მუშაობ და ბევრს ვაკეთებთ ინფრასტრუქტურის კუთხით, მაგრამ არის კიდევ ბევრი გასაკეთებელი და ამიტომ საყოფაცხოვრებო პირობების გაუმჯობესება არ არის გამორჩეული წეს ამ მიმართულებითაც უკვე მნიშვნელოვანი წესლა კონდეს. რომ დაინახა მოსახლეობამ უკვე ჩვენ დავიწყეთ უკვე კორპუსების გაშეკეთებაში, სადარბაზოების მოწყობა, განათებების და ასე შემდეგ, რომელიც უკვე სწორედ მოსახლეობის პირადი კომფორტის შექმნას გულისხმობს, რომელსაც მუნიციპალიტეტი რა თქმა უნდა თავის ძირითადი მისიის პარკლებში სწორედ ზრუნავს და აქედან გამომდინარე არ არის გამორიცხული, რომ წელს ამ მიმართულებითაც გაიზარდოს იდეები. კი ბატონო, და გადარჩევას რაც შეეხება, ანუ პირველ ეტაპზე გადარჩევს მუნიციპალიტეტი, ხო, ამ განცხადებებს, იმიტომ რომ არის რაღაცა კრიტერიუმები, რომლითაც უნდა მოხდეს მერე საბოლოო ფინალში გადავიდეს ასე თქვა იდეები. ყოფთ იმის მიხედვით ბიუჯეტი ეყოფა თუ არა, როგორც წეგან ვახსენეთ, ხო, იდეებს და რა კრიტერიუმებია კიდე ერთის ფინალში უნდა გადავიდეთ. ამ იდეების გადარჩევაში თითქმის ყველა სამსახური, ყველა მიმართულება სამსახურის უფროსები არიან ჩართული და სწორედ ამ კუთხით ხდება იდეების უბრალოდ ის ნაწილი, თქო ეს არის ძალიან აბსოლუტურად ობიექტური, აბსოლუტურობამდე დაყვანილი, იმიტომ რომ თითეულ პროექტს, თითეულ იდეას აუცილებლად კომენტარის გარეშე არ დაუბრუნდება იმ ადამიანს, რის გამო ეთქვა უარი ან რის გამო ვერ გადავიდა ეს მიმართულება. იქნა აქედან გამომდინარე საკმაოდ კომპეტენტური ადამიანები ხედა და გადიან მექანიკურად ამ შემთხვევაში, რომ თანხა ჯერჯერობით არის თქვათ ისეთი, რომელსაც აი იმის გამო რომ თუ ეს ძალიან დიდ კაპიტალ დაბანდებასთან არ არის და რაღაცა მნიშვნელოვანი, რომელსაც ვერანაირად მუნიციპალიტეტის ბიუჯეტის რომ ვერ გაწვდება, ამიტომ ის გადადის უკვე სხვა იდეებში. შარშან მაგალითად ხა ზუსტად არ მაქვს სტატისტიკა წარმოებული, მაგრამ იმ 78 იდეიდან რომელიც შემოვიდა და მეორე ეტაპზე გადავიდა 40 იდეა, ის 38 რომელიც დარჩა, იმ 38 იდეა თითქმის 9-ზე მეტი ჩვენ გაწერილი ქონდა ბიუჯეტში, უბრალოდ ცოტა გვიან დაიწყო იმათი განხორციელება და ნაწილის კიდევ მხოლოდ იმიტომ რომ ეს ორწლიან სამუშაო გეგმაში იყო გაწერილი ზოგიერთი ნაწილი და აქედან გამომდინარე ამის გამო ვერ გადავიდნენ ისინი მეორე ეტაპზე.
ის რომ თუ თუმცა ეს პროექტი მაინც განხორციელდება თუ გაწერილია, უნდა განხორციელდეს, ხო? გარდა მაგისა, სხვა მეორეს ფაქტურად ეს არის ჩვენი ბაზაც იქმნება ამით. ეს პროექტები ჩვენ ბაზაში გადადის, იგი როგორც ვთქვათ, თემის კრებაზე იქნება, სამუშაო შეხვედრები დეპუტატები იქნებიან, წარმომადგენლები ხო ისხება, კითხვები ეს გვინდა, ეს მოსახლეობის მოთხოვნა ეს გვინდა, ეს გვინდა და ესენი ხომ ისახება და ამის მიხედვით იგეგმება ინფრასტრუქტურული ბიუჯეტი. აი იქ ემატება ეს იდეებით. Да, акиდან გამომდინარე ის იდეები, რომელიც იმიტომ რომ ქონდა ამას გარკვეული მხარდაჭერა, იქაც ჩანს და ამიტომ ისეთი რომელსაც უკვე მნიშვნელოვანია, რა თქმა უნდა, ეს ინფრასტრუქტურულ პროექტებში შემდეგ უკვე ადგილობრივი ბიუჯეტის ხაზითაც ხდება მათი გათვალისწინება. კი ბატონო, ვახსენოთ რომ ქონდა პიარ კამპანიები სხვადასხვა სოფლებში, იმისთვის რომ გაგებცალებინათ ინფორმაცია, როგორ მიიღო მოსახლეობამ, ანუ ვინ აქტიურობს უფრო ახალგაზრდები არიან ამ ყველაფერში ჩართული შუახნის ადამიანები არიან, რამდენად არიან მოწადინებული დაგეგმის პროცესში რომ ჩაერთონ. Этот, როგორც საქართველოსში ხდება, ძალიან უცნაური აცები გჭირს ხოლმე. ძალიან მოწონთ ყველას შეხვედრების დროს, ეს არის საკმაოდ კარგი განხილვის თემა, ძალიან აქტიურები არიან, მაგრამ უკვე როდესაც კონკრეტული საქმეზე და უკვე კონკრეტულად რომ მისი გვარი უნდა დაიწეროს და იმან უნდა იკებოს, აქ რაღაცა ვთქვათ, ისეთი აქტიურები აღარ არიან, როგორც უნდა იყოს, რაღაცა არ ვიცი ეს რა არის, შემაფერხებელია ეს ა თუ რა არის ვერ გეტყვი ამიტომ მე ვინაობის გავხდი. ხო, ალბათ რაღაცა აი ამ კუთხით რაღაცა არ ვიცი, ვერ გეტყვით, არა მაქვს ამაზე პასუხი, მაგრამ შეხვედრების დროს საკმაოდ აქტიურები არიან, საკმაოდ უნდათ ეს ესეთი კარგი მიდგომა და მე ვიტყოდი რომ ასევე მესამე სექტორს ეხება ეს, რომელსაც საკმაოდ აქტიურობენ ხოლმე, მაგრამ საბოლოო ჯამში შემდეგში უკვე ხდება, რომ ზოგიერთებს მე ავიწყდება თუ თქვა იგივე პრეზენტაციის დროსაც რომ უნდა მოვიდნენ და ნახონ, რომ რა ხდება აი ამ კუთხით, იმიტომ რომ ეს არის კარგი იდეების თავშეყარა, თუნდაც თავმოყრა, რომელიც ხა შარშანდელ გამარჯვებულ პროექტს საკმაოდ დიდი ის დაუთმეთ ჩვენ ამ ადამიანს, შემდეგში უკვე როდესაც დაიწყეთ ამ პროექტის პირველი ეტაპის განხორციელება, კიდე მოუწვიეთ პირველი ენერგი მას დავარგევინეთ, რომ აი ეს დახატულა ვთქვათ, აი რაღაცა იმით კი არ არის, რომ ეს ნამდვილად ხდება და მინდა რომ ამ ადამიანს ირწმუნო ჩვენ ამ მოსახლეობამ, რომ ეს ნამდვილად ხელშესახებია და ნამდვილად თუ აქტიურებენ თუ ამას სწორედ წარმართავენ და მოსახლეობის დიდი ნაწილი დაუჯეს, აუცილებლად განხორციელებდა, აუცილებლად ისინი იქნებიან და ბიუჯეტი ამ იმიტომ ჩვენ ღია და გამჭვირვალე რომ ბიუჯეტი ამის ვალდებულებას იღებს, რომ თუ იქნება ასეთი იდეა და გამარჯვებული, აუცილებლად დააფინანსებს მუნიციპალიტეტი. აი ეს არის თავი და აი აქ ჩვენ გვინდა სწორედ აი ამ ტიპის მასმედიის მხარდაჭერა, სხვადასხვა ორგანოების მხარდაჭერა, სხვადასხვა ორგანიზაციების, აიმიტომ რომ რაც შეიძლება მეტი ვიმუშაოთ ჩვენ, რომ რაც შეიძლება უკეთესი და ბევრი კონდეს ჩვენ იდეები, რომ არჩევანის საშუალება დიდი იყოს, სარეზერვო ბაზა საკმაოდ დიდი გავაკეთოთ, რომ ჩვენ თანთანობით უკვე აი ეს ვალდებულებებში ავიღოთ უკვე მოსახლეობის და შემოტანილი ეს იდეები. კი ბატონო, არ მინდა კიდევ ერთი გამოვხვდე წეგან მახსენთ არასამთავრობო ორგანიზაციები, ანუ შეუძლია ორგანიზაცია შემოიტანოს იდეა, ანუ შეუძლიათ რამდენიმე ადამიანმა შემოიტანოს იდეა თუ მხოლოდ ინდივიდუალური პირის პრეროგატივა? ინდივიდუალურად ორგანიზაციებს მე სხვა კუთხით რომ თქვა აი ამ დაინტერესება რომ ორგანიზაციებმა თავიანთი მუშაობდეს, ეს გააშუქონ ისევე მიაწოდონ ინფორმაცია, როგორც ჩვენ ვაწვით ჩვენი არქივის საშუალებით, ჩვენი სხვადასხვა თანამშრომლებსაც და ასე მინდა რომ მათ მხარდაჭერა გამოხატონ და მოუკრებელ მიაწოდონ იქ თავის თქვა საზოგადოების წევრები არიან შეხვედრების დროს, რომ მუნიციპალიტეტი დახორციელებს ამ ტიპისსა იაქტიურად, ჯერ ერთი იმიტომ რომ სწორედ წადგება ეს საქმეს საკუთარ თავსაც და აი ამ კუთხით მინდა მხარდაჭერა, რომ რაც შეიძლება მეტმა ადამიანმა ჩათვალოს, რომ მან მიიღო მონაწილეობა, რომ შეიძლება ყველა კმაყოფილი ვერ იქნება, მაგრამ ყოველ შემთხვევაში მათი იდეა წაუკითხავი და ის რომ გათვალისწინების გარეშე არ დარჩება. ყოველ შემთხვევაში თქვენამდე მაინც მოვა. თქვენამდე მაინც მოვა, რასაც ვწუხებთ მათ. კი ბატონო.
მოკლედ 21 ივლისამდე აქვს თუ არა დაინტერესებულებს შეუძლიათ ან პროექტი ან იდეა წარმოადგენ როგორც მუნიციპალიტეტის სოფლების მაცხოვრებლებს ასევე ქალაქათ მაცხოვრებლებს წარმატება ვუსურვოთ მონაწილეებისაც სურვილი აქვს რომ მიიღოს მონაწილეობა ჩვენ კი გეტყვით რომ საუბრობდით პროექტის დაგეგმვის მუნიციპალიტეტის ბიუჯეტის შესახებ ჩვენი გადაცემის თემარი იყო ახალციხის მუნიციპალიტეტის მერის მოადგილე ბატონი გურა მელიქიძე დაგემშვიდობებით ბატონო გურა მადლობა მოგწონებით დაგემშვიდობებით ნახვამდის